მოდი, ვისაუბროთ რეგიონულ თანამშრომლობაზე და მონაწილეობაზე მსოფლიო უსაფრთხოების უზრუნველყოფის ღონისძიებებში. ბატონ დავით, ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას და უსაფრთხოებას. ამ დროს ჩვენ მონაწილეობთ და ვართ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტრიბუტორი მსოფლიო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ამით თავს იწონებს წინა ხელისუფლებაც და თავს იწონებს დღევანდელი ხელისუფლებაც. შეგვიძლია თუ არა, რომ ჩვენ მსოფლიოს უსაფრთხოება უზრუნველყოთ იმ დროს, როდესაც საკუთარ უსაფრთხოებასაც ვერ უზრუნველყოფთ? როგორ არის, იცი, გათვლა? გათვლა არის იმაზე, რომ მე თუ აი ამაში ვაჩვენებ თავს კარგად, მაშინ ისინი, ვისაც მე ამას ვაჩვენებ თავს კარგად, ისინი ეცდებიან, რომ მე დამიცვან. ეს ლოგიკა. რაც მე არ ამგონია, რომ კარგი გათვლა იყო ზოგადად. ხლა იყო პერიოდი, როდესაც თავს როცა აჩვენებდი ასე, მაშინ კარებს ხსნიდნენ, მაგალითად რუმინეთი ამნიშნით მოხდა ნატოში. ნუ ეს იმედები სხვათაშორის ჩვენთანაც იყო 2002 წელს, როცა თვისა და აღჭურის პროგრამა დაიწყო. ხო, მაგრამ ამიტომ უნდა მონაწილეობდე, ბუნებრივია, იმიტომ რომ სამყარო მაინც ერთი მთლიანობაა, გლობალურია და თუ კი ერების უმრავლესობა, სახელმწიფოების უმრავლესობა რაღაცაში მონაწილეობს, როგორც კარგში, კარგია, რომ შენი დროშა ჩანდეს. მაგრამ ამაზე მეტი არ უნდა იყოს. სირცხვილია უბრალოდ, როდესაც საქართველოს ყავს გერმანიაზე უფრო დიდი კონტინგენტი. ყოველგვარ იმას ცდილდება ეგ ზღვარს. ვერ გაძლებს. ვერ შეძლებს. და რეალურად ახლა რაც არ უნდა წარმატებული იყოს მისია, პრაქტიკულად აი ორი ბატალიონის ერთდროულად ჩანაცვლება ყოველ 6 თვეში არა, საკმაოდ მძიმე რაღაცა. შენ თუ ყავს ძალკე ბრიგადა, თქვათ, რომელიც მარტო ამ მისიებს ემსახურება, ისე როგორც სხვა სახელმწიფოებში არის იციან, აი კანადა მიცის ვინ ემსახურება ასეთ მისიებს და 15 კაცს აგზავნის, 20 კაცს აგზავნის, თქვათ რა. თავარია მისიაში მონაწილეობდე, ხო? ანუ მისიაში მონაწილეობაში ცუდი კი არ არის არაფერი. მაგრამ თანაზომადი უნდა იყოს შენი შესაძლებლობებისა. ეს ფული, რომელიც მისიის მოსამსახურებისთვის მიდის ჩვენგან, ხო? ის აკლდება აქ შიგნით თავდაცვის გადალაგებას. და თავდაცვა არ არის მარტო ჯარი და მისი შენახვა. რეალურად. ეგ არის სახელმწიფო მოწყობის სქემა, გადასხვანაირებული. ჩვენ სახელმწიფო არ არის მოწყობილი იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს საკუთარი თავის დაცვას. აი ეგ არის ყველაზე მძიმე მოსასმენი ამ 25 წლის თავზე. იმიტომ რომ როდესაც შეარაღებული ძალები იქნებოდა, ნუ იქ ომი იყო, რა იყო, გასაგებია ყველაფერი სირთულე, მაგრამ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ სახელმწიფო ერთ დღეს თავს აღმოაჩენს იმათ, რომ თვითონ არის სახელმწიფო. ეს რას ნიშნავს? რომ მას გააჩნია მოწყობა, რომელიც ხელს წახკრავს მის თავდაცვის უნარიანობას. და ჩვენ ასეთი სახელმწიფო არა გვაქვს. ჩვენ გვაქვს ჯარი, ჩვენ გვაქვს მის ვირტუალური ხედვა, ჩვენ ვაგზავნით ამ ადამიანებს სადღაც სხვაგან და მერე გვეამაყება და უფრო კარგები ჩამონდი. კი შეიძლება ჩამოდიან უფრო კარგები, მაგრამ რაში? იმაში, რასაც იქ ემსახურებიან, ხო? და იქ აბსოლუტურად ესენი ის არ არის საბრძოლო მოქმედებები და თავდაცვითი ღონისძიებები. ჯერ ერთი და მერე მეორე ამან გააჩინა სხვათაშორისა ეს გაყარა мама, რომ შერა კონდაო და ბუზგა კონდაო. აქედან ადამიანები მიდიან და მერე თავის მოულობენ აფრიკაში, საფრანგეთის ლეგიონში და სხვაგან და სხვაგან. ანუ მასალა კარგია, მაგრამ ჩვენს ქვეყანას არ ადგია. და სახელმწიფო რო აეწყოს, ანუ ხელი შეუწყოს თავის დაცვას, ხო? სახელმწიფოში უნდა იყოს მთელი რიგი სტრუქტურები, რომელიც მთლიანად გამკრალია, თვალთახედვიდან არის გამკრალი. მე ვამბობ, მარაგების სისტემა. მე შეულია დღეს მე ვინმე მითხრას, რომ რაღაცის მარაგი გააჩნია. სტრატეგიულ მარაგზე არ არის ლაპარაკი, ანუ 20 წლიან მარაგებზე.
აბსურდია, საერთოდ არ არის ამაზე, არც ფიქრობს ვინმე, არც დანიშნულია არავინ. ხო? ანუ არც კეთდება, ხო? შეარაღება მაგალითად, შეარაღების წარმოებას, ხო? და მით უმეტეს დღევანდელი შეარაღება ეს არ არის რომ რაღაცას მოითხოვდეს, მე შენ შეგიძლია გამოიგონო ახალი თვისობრივად ახალი იარაღი. ამდენი ფიზიკოსი ყავს, ამდენი ქიმიკოსი ყავს, ამდენი მეცნიერები, რომელიც ად არიან დასაქმებულები. ვინც კი ვინმე თავიანია. თავის მრეწველობაში შეიძლება დასაქმდნენ ეს ადამიანები. ბუნებრივია, ხო? და სამხედრო მრეწველობამ შეიძლება აღორძინოს აქ ის, რასაც ქვია ეკონომიკური ცხოვრება. იმიტომ რომ სახელმწიფო დაკვეთა არ წავა შორს. ხო? რა უნდა ახლა შენ თუ აკეთებ იმას, რომ ღრუბელი შეგიძლია დაშალო, შენ გაქვს ესე იგი მიტანის საშუალება რაღაცის ხაერამდე, ხო? შენ მარტივად შეგიძლია, მარტივად შეიძლება არა, მაგრამ მეცნიერების შარევით დაკვეთას თუ მიიღებს მეცნიერებად აკადემიის შესაბამისი ინსტიტუტი, ხო? ან და ის ინსტიტუტები, რომლებიც ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს ემსახურებოდნენ სამხედრო სამრეწველო კომპლექსს, ხო? ის ადამიანები ჯერ კიდე არიან, ცოცხლები არიან და გამოსადეგი არიან და ძალიან ინოვაციური ხედვები აქვს სხვათა შორის, ხო? არ გადააყრი ფულს რაღაცის შემოტანაში, მით უმეტეს რომ იმის ექსპლუატაცია გიჭირს. აი, ამიტომ აი ეს ყველაფერი არის ერთმანეთზე მიბმული. სრულიად ლოგიკურად ჩდება ასეთი შეკითხვა. რატომ ხარჯავთ მილიარდებზე აღარ არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, აღარ არის თავდაცვის ბიუჯეტი მილიარდიანი. ან ამ ასეულობით მილიონ ლარს რატო ხარჯავთ? ხო, აი ეს კარგი შეკითხვა. თავდაცვა და უსაფრთხოება უზრუნველყოფილი. ჩვენ ყავს მინისტრი, ყავს გენერალური შტაბი, ყავს აკადემია, წვრთნიან ადამიანებს უცხოეთში მისიებში მონაწილეობის მისაღებად. რატო ვაკეთებთ ამას? რატო ხარჯავთ ამ ფულს, თუ კი ამისგან ჩვენ შედეგი არ აგვაქვს? ჩვენ ხო არ გადამხურავთ სახლს ყველაზე ძვირფასი აბრეშუმის ნაჭრით? როცა ვიცით, რომ ის აბრეშუმის ნაჭერი, ან აი უძვირფასესი რაღაცა, უბრალოდ წვიმა რომ მოვა ან თოვლი, ჩამოაქცევს ჭერს, ხო? მარტივად ადამიანები, რომელთაც ხელეწიფება დღეს პოლიტიკურად მართონ, თქვათ, აი ეს ისაკო, დღეს ამის წინ პოლიტიკური ნება არ გააჩნიათ იმისა, რომ ამას შეხედონ სხვა თვალიდან, სხვა მხრიდან, თუნდაც ამ კუთხიდან. ჩვენ ლაპარაკობთ უამრავ უსაფრთხოებაზე, ეკოლოგიურზე, ყველაფერი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეკონომიურზე, კიბერუსაფრთხოება, ყველაფერი ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. პროდუქტი, რომელიც შემოდის. მაგრამ, როდესაც ვთქვათ, ეს დგება საკითხი სამხედრო უზრუნველყოფაზე, სახელმწიფოსი, აი აქ ვიჩენთ საოცარ ინფანტილურობას. არ გვინდა, რაში მდგომარეობს ეგა, ადამიანები, რომელიც ამაში ჭიპი აქვთ მოჭრილი რეალურად, საუკეთესო წლები აქვთ ჩადებული, გონებრივი, ფიზიკური და ასე შემდეგ, მიუშვათ ეს ადამიანები, სამართავად კი არა, თუნდაც იმისთვის, რომ მიმართულება მოგცენ. არა და უპირველესია ქვეყნის თავდაცვის და უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ხო? შესაბამისად ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. მე არ ვიცი, შეიძლება კიდე სხვა რამე ჩანდეს ყველაზე მნიშვნელოვანი, ახლა მე არ ვიცი, ხო? ამიტომ არის ეს დოკუმენტებს რო ითხოვენ ჩვენგან, აი ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ, იმათაც აინტერესებს დაინახონ ჩვენ რო გულუყურებთ. რამდენად სერიოზულია იმ სამყაროს, რომელში ცხოვრობ და აღმოაჩენენ, რომ ვთქვათ 10 წლის წინ იყო, ხო? 14 წლის წინ იყო, წრთნა და აღჭურვა რო დავიწყეთ, ხო? და დღეს იგივეა გასაკეთებელი, თურმე აღმოჩნდა. და დღეს თავიდან იწყება ამის კეთება, ხო? რატომ? იმიტომ რომ რაღაც პირობები, რომელიც ჩვენი გვედო ამ ნაწილების არ დაშლის თაობაზე, ამ ნაწილების არ გამოყენების თაობაზე, 4 წლის მანძილზე თუ 5 წლის მანძილზე სერიოზულად არ გამოყენების თაობაზე, რომ მომხდარიყო ამ ნაწილების, თქვათ, რეალურად ჩამოყალიბება ეს საკოლბე პირობებში, ხო? რომლის მერე შეგვეძლო გვეთქვა, რომ აი სამი ბატალიონი არსებობს რეალური, ხო? გარდა ამისა, ამათი ყველა ეს პირობა დავარღვიეთ ჩვენ. ჩვენი კინა შევარჩიეთ ადამიანები, რომლებიც რევოლუციაში დაიწყეს რატომღაც მონაწილეობა და ისინი
წავწიეთ წინ, ანუ მოუწყვიტეთ ამ ბაზას, დანარჩენი ადამიანები მიმოუყვანდეთ, ხო, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი რაშია საქმე, ანუ ის ჩვენი ვალდებულებები, რომელიც იყო ამ პროგრამის მიმდინარეობასთან დაკავშირებული 2004 წლიდან, აი ვიღაცამ ხელი გადაუსვა უბრალოდ, არ მჭირდება ეგა. ანუ ჩვენ იმასაც ვეგზნოთ, რომ წინა ხელისუფალმა თუ რამეს მოაწერა ხელი, ის ვალდებულებაა ჩემგან, იმიტომ რომ იმან თავისი თავის გამო კი არ მოაწერა ხელი, სახელმწიფოს გამო მოაწერა ხელი. აი ეს არ არის, ამისგან ცდა არ არის.